გამარჯობა, დღეს გავაკეთებ ქვებისგან დანებს, შვილდისის თავს, მსგავს რაღაცებს. ჩემ გამოცდილებას მოყვები, მე დავიწყე თავიდან ქვით მუშაობა, ქვას ურტყავდი. მაგალითად ესე. შემდეგ გადავედი უკვე სპილენძის თავიან ჩაკუჩებზე, ამას სახელია, არ მგონია კონდეს. უბრალოდ სპილენძი არის, სპილენძი კარგად იტანს ვიბრაციას, ესე რადგან შუშა არის, ხო მოკლედ ბევრი თემა არის. მე გადავედი ეს სიტყვით ამ სპილენძის თავებზე. კიდე არის რაც გამოცდილება არ მქონია, იმიტომ რომ არის შოვება ესე კარგად, არის რქები, რქებიც კარგად იღებს თავისთავზე ვიბრაციას. და ნაკლებად იბზარება. რაც შეეხება ძირითადად მთავარი რაც ახლავე საქართველოში პრობლემა. ესეთებს საქართველოში ვერ იშოვით, ეს არის ოფსიდიანის ქვა, ქვა არის ბევრნაირი ქვისგან გამოდის დანები რა. ანუ გააჩინა რას დაუზახებთ ეხა დანას რა, ეხა ესეც ჩვეულებრივად გაჭრის ფურცელს და გაპარსავს თმას, აი ეს უბრალო ნატეხი. შეიძლება ისეთი გააკეთო, რომელიც დიდხა, რომელსაც დიდხანს იხმართ. დღესდღეობით უკვე ეს უფრო სუვენირი არის, ვიდრე რაღაცა, მაგალითად 20 ლარიან დანასაც ვერ გაუწევს კონკურენციას. უბრალოდ ძალიან საინტერესო პროცესი არის, ბევრ რამეზე რა, რაღაცებზე მიმუშავია, ხე იქნება, ის იქნება, ეს იქნება. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო არის ქვაზე მუშაობა. უბრალოდ ძალიან რთული არის. ქვებს მე საქართველოში რაც მქონია შეხება, ძირითადად არის ორი ტიპის ქვები. არის შუშე, აი პროფესიონალური ენით არ ვლაპარაკობ, არის უფრო რო შეხედავ აი შუშას გაგონებს რა. მაგალითად ოფსიდიანის ქვა, რაც ძირითადად 80% ადრე პირველ ყოფილები ყოველ შემთხვევაში ამით აკეთებდნენ. კაჟით აკეთებდნენ მაგალითად. აი ძირითადად არის მაინც ორნაირი. ერთი არის ეს შუშა როკოგონი, ეგეთი არის ჩვეულებრივი ვიზუალი, ჩვეულებრივი ქვა. ჩვეულებრივი ქვის ვიზუალი აქვს ამას. ორივე საერთოდ თავისი პლუსები, მინუსები. უცებ ვიტყვი ახლა ამ ყველაფერს. პირველ რიგში ვიტყვი, რომ მარტივი არ არის ამაზე მუშაობა, დაახლოებით დამჭირდა. მე თავიდან რომ დამაინტერესა, მე მან მოვიძიე რაღაც ერთი ოფსიდიანის ქვა და მე მეგონა რომ იმისგან გავაკეთებდი, დაახლოებით 20 ამხელა ლოდი მაქვს გაფუჭებული და მოტრეული. ისე რომ არაფერი არ გამომსვლია. დაახლოებით ერთი წელი აქტიურად მუშაობდი ამაზე. იმაზე ძნელი გამოდგა, ვიდრე მე მეგონა, მით უმეტეს ქართულ ენაზე არანაირი ინფორმაცია არ იყო, ვისაც ვკითხე არავინ არ იცოდა. მე მგონი კი არა, ვიცი რომ ალექს ნორდი Facebook-ზე არ ეგეთი ისე გაკეთებდა. ერთადერთი ეგ შემხვდა სხვა არავინ არ შემხვედრია რომ ვინმე ამით იყოს დაინტერესებული. მაგრამ ძალიან კაი სამუშაოა რა, ძალიან კაი რამე არის. დავიწყოთ ქვებით. მე რა ქვებთან მქონია შეხება და რა პლუსები აქვს, ხო? ოფსიდიანის პლუსი ის არის, რომ ძალიან ბასრია, ამას აღარაფერი აღარ ჭირდება რა. აი ნებისმიერი ნატეხი ეს თმას პარსავს. ბევრად ბასრი არის რაღაც ნატეხები, გეგი გააჩინა გრადუსულ დახრას, ხო, აქედან ახლა ცოტა სქელი არის. ვიდრე დანახოლმე რა, ძალიან პარსავს. მინუსი ის არის, რომ ხელი ძალიან გეჭრება. სისხლში როგორც ვიცი არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ აზიანებს ყველაფერს, პატარა დეტალებიც კი ძალიან ჭრის. სათვალე უნდა იხმარო აუცილებლად, სამდოხარო მე დღეს დამჩაურივე. თავი რაც საქართველოში არის, თუ ესეც იშოვით, ძირითადად არის გაბზარული ხოლმე. ამის მოპოვება ძალიან ძნელი არის. სომხეთში არის ბევრი მაგალითად, იქიდან თუ იქ თუ ვინმე მოხდებით, იქიდანაც შეგიძლიათ. აი ეს მაგალითად ეხა ძალიან ბასრი არის რა. ჩვეულებრივი ბრიტო არის. ესე და კიდე ერთი ცუდი რაც არის, სანამ შვილი მეყოლებოდა იქამდე სახში მუშაობდი, მაგრამ ამას ძალიან ცუდი მტვერი აქვს, რაც არ უნდა ისე თქო დახურულ სივრცეებში. არ მუშაობენ ამაზე, მე რაც უცხოელი მაქნან, უცხოელები მყავს ნანახი, ყველა ესე ღია სივრცეებში მუშაობენ. მალე მორჩები მინუსებს. პირველი რომ იბზარება, ეგ ნიშნავს რომ ერთი არასწორი დარტყმა და უბრალოდ გაფუჭდება, მე ძირითადად აიგრე. აი ბევრი არა ეს სხვა ნატეხია. ეს მინუსი კიდე ის არ ეს მაგალითად წარმოვიდგინოთ ეგეთი მომენტი რომ შვილდისავზე გაკეთებული როგორც ეს მაგალითად ეს ქვა არის ეს სახელი დამავიწყდა ამის რა რაღაც აგატისნაირი ქვა არის ეს რაც არ უნდა მოხდეს მაგალითად ბეტონს თუ არ ესვრი ხა
და შეიძლება ხესაც გაუძლოს, ძალიან ძნელი დასამტრევია. მაგრამ აი მოხდა კურდღელს, რაღაცა შველს, ხორს და თვს, ჩაულებროთ გამოიღებ არაფერი არა. ეს ძალიან მარმარტივად ტყდება. შესვლით შედის, მაგრამ შედის და ტყდება. შესაბამისად ამაზე მუშაობა, ოფსიდიანზე მუშაობა უფრო ძნელია ხოლმე, იმიტომ რომ პატარა შეცდომებს არ გპატიობს. ამას ერთი 20 ჯერ უნდა დაარტყაეთ და იგივე ადგილას რომ ბზარი გაუკეთო და მოამტრიო. ძალიან დიდი სფერო არის ეს და ხან იმ თემას შევხემი, ხან იმ თემას არ მიწყინოთ. მოკლედ ეს ორი ქვარი ძირითადად, ეს ორი პლუსები, მინუსები არის რა. ოფსიდიანი ძალიან კარგი არის, ძალიან კაი სამუშაო არის, საინტერესო არის და ერთ-ერთი ყველაზე ძნელი ქვარი, რისგანაც შეიძლება გაკეთება, ერთ-ერთი არა ყველაზე ძნელი ქვარი. ძალიან ბასრი არის, მაგრამ მარტივად თყდება რა. ფეხზე გინდა ერთი ტყავის დასაფენი, თორე გააფუჭებ შაბათს, დღეს არ ვაპირებ ვიდეოს გადაღებას და ცოტა შევსაბამო თავარ. რა ირა გამომჩა, ოფსიდიანებში ძალიან ბევრი სხვა, ძალიან ბევრნაირი ოფსიდიანი არის. ამისგან მაგალითად ეს მე მივხვდი რა, ამისგან არაფერი არ გამოვა, ეს მაგიტომ აქ ესე შენახული. აი ეს კარგი არის მაგალითად. ეხლა რაც არ უნდა ფოკუსი გავასწორო, აი არა მგონია რაღაცა ისე გამოჩდეს რა. აი ვეცდები. აი ამ ოფსიდიანში მაგალითად არის პატარა აი ნაფშხვენებივითა აქ რა შიგნით რა, რაღაცნაირი თეთრი ფერი დაკრავს შიდა ზოლებზე რა. აი ეს მაგალითად მთლიანად შავი არის რა, მთლიანად არც არანაირი ზოლი არ აქვს, მთლიანად ერთფერში არის რა. ფერებში სხვაობა არ უნდა იყოს რა. ოფსიდიანი რაც შემხედრი არის 3-4ნაირი არის, რომ აი მაგალითად ესენი აი ყავისფერი და შავის, ესეთი ყველაზე კარგი ეს არის, მაგრამ ცოტა რთული და სამუშავებელია რა. ხო, მოკლედ ეგრეც არა, არ ოფსიდიანი და აგატი და ისა რაღაცა ქვა, ყველა ქვას ძალიან ბევრი ისა ნიუანსი, ყველა თავისი მიდგომა აქვს. მე ოფსიდიანი მქონდა და ოფსიდიანზე მომისწია სწავლა. გადავიდეთ ახლა როგორ ხდება გაკეთება. სავარაუდოდ არის ხოლმე ამხელალოდები, ამხელალოდებს უფრო ჭირდება დიდი ქვა. ამხელაქვი თუ ვერ მოამტრევთ, დიდ ქვას ჭირდება დიდი ძალა, დიდი დარტყმა. თუ გვინდა მაგალითად რომ არ მოვატეხოთ ესეთი ნაწილი და უფრო მაგალითად აკრო დავარტყოთ, გვინდა რომ აი მთლიანი ნაწილი მოვატეხოთ, ეს უნდა გაქლიბოს, ეს კუთხეები უნდა მოიქლიბოს, ბასრი აღარ უნდა იყოს, ეს კარგად უნდა გაიქლიბოს ესე და შემდეგ ხდება დარტყმა. აი დარტყმებიც ბევრნაირი არის, არ მე ვიყენებ უფრო აი ზეტებად რა, ეხლა ცოტა ძნელია, სახსნელია, მე ახსნი კარგად. მოკლედ თავიდან იწყება დიდი ქვებით, პატარავდება დაახლოებით ამ ხელა ნაწილებად. ამ ხელა ნაწილებზე უკვე შეგიძლია დიდი ჩაქუჩიდან დაწყებული საშუალოთი გაგრძელებული, პატარათი დამთავრებული. ამითი შეგიძლია მიიყვანო დაახლოებით აი ამ ფორმამდე, ამ ზომამდე რა, ეს რო იყოს შეიძლება გრძელი იყოს რა, ამ სისქემდე ვიტყვი მოკლედ. შეგიძლია მიცე მერე ფორმა, შვილდის არ იქნება, დანა იქნება, როგორი ფორმის დანა იქნება. მე რეკ ჭირდება რქა, ან ჩემ შემთხვევაში არის სპილენძის მავთულს აკეთებენ ხოლმე ჩატანიებულს და მოკლედ ამ ფორმის, ან სპილენძი, ან რქა, ეს მაგა უბრალოდ მეტალისგან გაკეთებული. ეს არის კბილების გასაკეთებელი, ეხლა არ ვიცი კარგად ჩანს თუ არა. იგივე სიტყვაზე მე მქონდა ეგეთი კაიდანა, მე ვინც ეს ქვები მაჩუკა იმას გაუგზავნე ის დანა, იმ დანას ერთ-ორჯერ ვიხმარე, პირები დაუბლაგდა, მაგრამ ცუდია, აი საჭმელზე რომ ვიხმარე ხორცზე რაღაცაზე, ეს კბილები ტყდება და შიგნი რჩება, ანუ არა ეგ თვალთ კარგი ვარიანტი, ოფსიდიანს რო ჭამ, არ მგონია კუჭისთვის კარგი იყოს. მაგრამ თუ დაბლაგდება სიტყვაზე რამე მიზეზის გამო, გინდა ესეთი წვრილი რაღაცა, რომელიც კბილებს გაუკეთებს. მაგალითად გინდა აი ესეთი თოკის მოსაბმელები გააკეთო, გინდა რომ აი ჩასასმელად ეს მომურგვალო. გჭირდება ესეთი რაღაცა, რითიც წვრილ დეტალებზე მუშაობ. ეს ქვა ძალიან მომწონს, აი ეგრე ქვები მაქვს ამოჩენებული, ეს თითში კარგად მიჯდება, ეს ამ ქვაზე ძალიან ბევრი მაქვს ამოშევარი. დავიწყოთ ახლა კეთები. დიდი ქვა არა მაქვს, ეხა დავერპტე ხავ კარგად. მე დაახლოებით
აქ უნდა დავარტყა, რომ კარგად მომწეხ ოღონდ. აი გამოვიდა. ამისგან არაფერი გამოვა. არც ამისგან არაფერი. აა! ძანც უბრალოდ მეჭრა რა. აუ, კაია. ეხა ისე როგორ ხნა კიდე არ გამეჭრეს. აი ამას კარგად თუ არ გაწმინდა. მერე დარტყმის დროს აი ხელი გეჭრება რა და. მაგრამ მე აი როგორ სტატუსს იკეთებენ დაახლოებით არ მაქვს მე, მაგრამ ეგრე ვიცი რომ ნარკოზის გარეშე რატოც იკეთებენ, აი იგივე არის ხელთა თმანების გარეშეც რატო უნდა იმუშაო. ერთი კარგად გწნობ და მეორე წესი ამასეთი. აი ხა ეს კუთხე მინდოდა რომ აი ამას დავარტყა და ვერ წვდები. გადავედით პატარაზე რომ არ გავბზაროთ. აი გაგეთ მოვატე. კარგი იყო ეს. ნუ აი ხა ეს არის ძალიან ცუდი ქვა, რატო შევყევი ამ ნაწილს არ ვიცი, მაგრამ მოურჯულებელი ნაწილი არის. ამისგან არაფერი გამოვა, ტყილა უწვალოთ, მაგრამ აი ესეთი საინტერესო პროცესი არის, აი ხა ვიცი რომ ამისგან არაფერი გამოვა, მაგრამ შეუყვები ხო? სიტყვაზე. ნუ აჰა. აი აქ ცოტა ცოტა წვეთს გავუკეთებ. უშ, გაიყო. გაიგი იყო. წვეთი მომამტრია, იმიტომ რომ არ ქონდა кай წვეთი და ეხა ვიწყებ წვეთის გაკეთებას უფრო პატარა იარაღით. მე ცოტა ხელსაწყოები არ მაქვს. მოდი ხა ამას გადავიტან, სადმე განახებ ტკბილები როგორ გამოდის, როგორ უნდა გავუკეთო ამას კბილები. კბილები უკვე მარტივი არის. აი ამათ შორის მაგალითად ეხა გაკეთდეს. ბლეთა ესეთი გამოდის ბოლოში კბილები. ცოტა ფოკუსის გასწორება მომიჭირს. ესენი უბრალოდ ზოგი სუვენირი არის, რა თქმა უნდა. წესი არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი გავაჩუქე. ჩემი არხი ცოტა სულ ზღაფავს, კარგი იქნება თუ დალაიქებთ, დააკომენტარებთ, არხს გამოიწერთ. შემდეგ შეხვედრამდე.